Хаджи Перазеების სახლში ისევე წვიმს როგორც გარეთ. 6 წლის დათოს ფეხები დაუსრულდა და ბავშვი მთლიანად გალურჩა. საბრალო ბიჭუნას გამოსასვლელი ტანსაცმელიც კი არ აქვს, მხოლოდ ეს ძველი რეიტუზი ნახა. ზოგს ბავშვი ფეულის სათამაშოები აქვს, მაგრამ ერთ სათამაშოზე ხელს არ მაგარებიები. მე ოცნებობ, რომ მქონდეს პულტიანი მანქანა, ბურთი და ბუცები. კიდევ რა ზაოცნებობდა? კიდე ოცნებობ, რომ კარგი ველოსიპედი მქონდეს. არ გაქვს ახლა ველოსიპედი? მქონდა, მაგრამ ჯარში ჩომივარეს. ახალი სათამაშოები არასდროს მქონია. დედა ვერ მიყვიდულობს, რომ ფული არ აქვს. მე თუ სათამაშოები მეკრება სხვა ბავშვებსაც ვათამაშებ. ფანჯრებიდან და კარებიდან თოვლის შემოგდის, წვიმა ჩამოგდის სახლში. ეს სახლი დანგრევაზია. ქარი რო ქრის, ეს სახლი იწევა. მაშინია რო დაინგრეს და მე და ჩემი ძამიკობიდან დაიები შიგ მოაყვებდა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.